ცოტა წარმოუდგენიც არის, რომ ძლივს შედგა ჩვენი შეხვედრა. ალბათ 4-5 თვე გეკმავდით ამ კადაგებას. კი, ძალიან დიდი ხანია და უკვე უარი ვერ გითხრა. აი დღესაც ისეთი დღე მქონდა, რომ აი ერთი წამი მაკდა, რომ აი ვერ ვასწრებ თქო, მაგრამ ნუ ძალიან იმავსკენე, უკვე მოვინდობე და ძალიან რამდენი ხარ, რომ ადამიანს რაღაცა შეპირდები არ მეყვარს, მე ყოველთვის უნდა შევასრულოთ ჩემი დანაპირები. რა საქმიანობდით ეს 4-5 თვე? აი ეს 4-5 თვე რაც შენ აი მე ძალიან ბევრს, ჯერ ზაფხული იყო, ყავდა სტუმრები ამერიკიდან, რა ვიცი, აი ჩემს პროფესიული მასში მაქვს ცოტა ხანი ისეთი რაღაცა, აი როგორი თქვა, take it easy მაქვს. და რაღაც ჯანმრთელობის პრობლემები მაქვს, ახლა ამას მოვაგვარებ და ნუ ახალი ენერგიით და შემართებით ვიწყებ უკვე ძალიან მალე, ერთი ერთვეში უკვე. ძალიან კარგი, გამოგელოდოთ ბევრ კონტენტს. კი, ბევრი კონტენტი, იმიტომ რომ დიდი ხანი არც YouTube არხისთვის მიმიხედი, არც ჩემი page-ისთვის, ჩემ page-ს ვაცოცხლებ, რო იტყვიან აი ჩემ გადაცემებში ხშირი სტუმრობის აი სიუჟეტებით, ნუ რა თქმა უნდა, ხე იმ სიუჟეტებში ლაპარაკობ მოდაზე, საერთოდ თავის ბოლვაზე და ჩემი კონტენტი ხო მარტო მოდა არ არის, იმიტომ რომ უნდა ყოველთვის ვიძახი, რომ ჯერ უნდა თავს მოვუაროთ, თქვენ უნდა გამოიყურებოდეთ კარგად, ჯანმრთელად და მე უნდა ჩაიცოთ ლამაზი სამოსი. შოუებს რაოდენობა საშინლად ბევრი იყო. როგორ ახსნით ამ ფენომენს? რატომ მოხდა ასე, რომ აი ამ რაღაც ბოლო ნახევრი წლის განმავლობაში გონი ყველა შოუში იყავით? აა, იცი რა არის, იცი ჯერსი ძალიან მიხარია, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ მოთხოვნადი ვარ, ხო? და მეორე კიდე ის არის, რომ ხალხი და საზოგადოება და ჩემი ფოლოვერებიც ენდობიან ჩემს გამოცდილებას. იცი რა, ერთი არის გაქვს განათლება, გაქვს პროფესიული ღრმა წვდომა შენი საქმიანობის და მეორე არის რომ ამდენი წლის გამოცდილება მაქვს ამ სფეროში და აი ეს ალბათ ეს უფრო კიდევ დამაჯერებლად ჟღერს ჩემი ყველანაირი რჩევა იქნება, აზრი იქნება და ნუ მე მხოლოდ ამას ვაბრალებ, იმიტომ რომ დამიჯერეთ ძალიან ბევრი ბლოგერი ყავს, ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები, ძალიან კარგი თაობა მოდის, ძალიან კრიტიკულები და ძალიან მომწონს ეს და მახარებს. მე ისინიც უნდა შევაფასო, იმიტომ რომ ჩემი გადმოსახედიდან, ჩემი ამდენი წლის გამო გადმოსახედიდან მათთან ყოველთვის მაქვს ურთიერთობა და ყოველთვის მაინტერესებს მაგათი აზრი და აი საერთოდ კიდევ ერთი რომ ადამიანი როცა არ არის გაყინული და არ ჩერდება და არ კმაყოფილდება დღევანდელი დღით და ყოველთვის ცდილობს რომ მომავალში უფრო პროგრესირებადი გახდეს, ამიტომ ესეც ამის შედეგია ეს ყველაფერი. ახალ თაობაზე დაიწყეთ საუბარი და როგორ შეაფასებდით მათ კონტენტს, რომელსაც ვნახულობთ ომი YouTube-ზე, TikTok-ზე და ზოგადად Instagram-ზეც? რა თქმა უნდა, ახალგაზრდები ძალიან, მე მათგან ძალიან ვერ ვსწავლობ და ისინი ჩემ გასწავლობენ და აი ეს ყოველთვის ესე უნდა იყოს, უფროსი და პატარა თაობას ყოველთვის მაქონდეს ჭიდრო კავშირი, იმიტომ რომ ყოველთვის არის ხოლმე მაგალითად ჩემ ბავშვობაში უფროსები, ნუ რაღაცას უგეშინოდა და რაღაც ისეთები იყვნენ ჩვენი ბავშვობის ისე, რომ აი სუ რაღაცის ახლა პირიქით გალღვა მე მგონი ეს ყინული და ვისაც უფროსი თაობის და აი პატარა უმცროსი თაობის ადამიანები, როცა ჭიდრო თანამშრომლობენ, იმათი პროდუქტი ყოველთვის საინტერესოა. იმიტომ რომ ჩემი გამოსილება, მათი ახალი ესეთი ხედვები ერთად ძალიან კარგ კონტენტს იწევს. გამოგდით. რეკლამა ახსენეთ და პროდუქტის ჩვენება. ისე ზოგადად გითქვა თუ არის რამე რეკლამაზე? კი, რა თქმა უნდა. მაგალითად რაზე შეიძლება? ნუ არაფერი, რაღაცას თხოვენ, რომ აი მაგალითად აი თუ მოგეწონებათ აი ეს და ხა თუ არ მომეწონება ვეუბნები, რომ აი ხა ამ წუთში ნუ რაღაცაერად კორექტულად ცდილობ ხოლმე, რომ უარი ვთქვა. და რა ვიცი, რაც ამ მომწონს იმას არასოდეს გავარეკლამირებ. ძირარი თარკიდას ვეუბნებიან, რომ რატო არ ახარ უფრო კრიტიკული, რატო არ იმაშვები მიცხერე ვეუბნები, რომ არ შეიძლება საქართველოში ცხოვრ ძალიან პატარა ქვეყნაში, ეს რო იყოს ამერიკა, სუფეხებზე დავიკიდებდი და ცუდზეც ვიტყოდი, ცუდია კარგი, მაგრამ ნუ ვცდილობ ხოლმე, რომ ცუდზე და რაც არ მომწონს და მე ვთვლი, რომ ეს ჩემს გემოვნებაში თემაში არ ზის, უბრალოდ არ ვლაპარაკობ იმას, ეს უფრო ადვილია.
თუმცა ექსპერტობა ხო შეიცავს კრიტიკას. კი, არა, მაგრამ კორექტულად ვიტყვი, ჩემი აზრით, ეს არ ნიშნავს, რომ სხვისი აზრიც იგივეა. ჩემი აზრით ეს შეიძლება რომ სხვანაირად, რაღაც სხვანაირად მინდა ხოლმე რომ მივაწოდო რომ ვიყო კორექტული. რა თქმა უნდა, კრიტიკა არ ნიშნავს შეურაცხყოფას. დაცინვას არ ნიშნავს ამას. ეს არ არის, რომ თქვა რომ ფუ რას გავს და რას აზრიცხო, ეს არ არის კრიტიკა. ეს არის ის, ან ვიღაცას აუ ზუსტად კოპირება გააკეთა. მე ადრე ცალკე ბლოგი მიუძღვენი, რომ დავიწყე საერთოდ მოღვაწეობა ჩემს გვერდზედევს, რას ნიშნავს ტენდენცია. და ერთმანეთს რო აბრალებენ და არის მე რაღაცები მაშინ მახსოვს რომ დავიწყე ახალი დაწყებული მქონდა არის ესეთი დიდი გვერდები რაღაცა ძალიან ბევრი ფოლოვერებით და ნუ დაწერდნენ რომ ლანძღავდნენ რომ იმან ეს ეკნა იმან ქართულ დიზაინერებს ეყო იმან ზუსტად ის კოპირება გააკეთა იმას ესე და ნუ აი ამეშალა ნერვები და მივხვდი რომ ეს ახალგაზრდა ბავშვები ძალიან დიდ იმას იწვევენ მე იცით და ეს ჩვენი მართლა განსაკუთრებული ქართველი დიზაინერები მაგათ ესე უყურებენ გაიგეთ არ უნდა გახეთვა მაგრამ როცა კორექტულად რაღაცას მიუთითებ ეს სხვა რამეა არ შეიძლება მე აღხსენი რა არის ტენდენცია რა არის კოპირება რა არის სტილი და ნუ აი ეს ცოტა დიფერენცირება რომ გავაკეთე ხო, მაგრამ ისინი მერე მემებძოდნენ და რაღაც ხო ისინი დამცინოდნენ რაღაცა და ნუ ესეთი რაღაც მე საერთოდ ეგეთი რაღაცების წინააღმდეგ, ბულინგის წინააღმდეგი ვარ, დაცინვის წინააღმდეგ, ცხოვრებაში არავინ არ დამიცინია, ცხოვრებაში არავინ არ დამიბულინგია. მე შეიძლება არ მომწონდეს ადამიანი ან რაღაცა სტილი ან მისი ჩაცმობა, მაგრამ ამას თუ შემეკითხება, აუცილებლად ვეტყვი ჩემ აზრს. კორექტულად რა თქმა უნდა და თვა შემეკითხება საერთოდ არ მივაქცა ყურადღებას და საერთოდ ესე ვარ არასოდეს წერ სტატუსებს იმიტომ რომ ნუ აი ეგ არის საშინელება ეს საჯარო ჭორაობას ვერ ვიტან კიდე და ნუ ამისი წინააღმდეგიც ვარ მეკითხებით თქვენ ახსენეთ მანამდე ამერიკაში რო იყო ყველაფერს გავაკეთებდიო ანუ დავწერდიო და ასე შემდეგ ამერიკაში არის ესეთი ტენდენცია ცოტა რომელიც არ მომწონს მაგრამ ასეა ის რომ ცნობილი სახეები შეუძლიათ ასე ვთქვათ კი რეკლამის ფარგლებში გაუკეთონ რეკლამა მაგალითად პოლიტიკურ რაღაც თემას თქვენ არა პოლიტიკას არ ისიც რა მე მყავს მეგობრები რომელიც პოლიტიკოსები არიან ახალბელი ოჯახები მაგრამ მე არასოდეს არ გამომდიდა სტატკი შეიძლება მივიდე არჩევნებზე და რაღაცა ღიად დაუჭირო მხარდაჭერა მაგრამ ესე პოლიტიკურ ამბებზე გამომდიოდი ან ამეთო ქშუებში ვერეოდი ან რაღაც მე არ ვარ პოლიტიკოსი ყველამ თავის საქმე უნდა აკეთოს თუმცა გაგაჩნიათ საკუთარი აზრი პოლიტიკაზე რა თქმა უნდა ყველას აქვს თავისი აზრი რა თქმა უნდა მაგრამ ამას მე საჯაროდ არ ვასაჯაროვებ იმიტომ რომ მე არავარ პოლიტიკას. მე რო ვიყო პოლიტიკური ექსპერტი, პოლიტექსპერტი. მაშინ ვიტყოდი, მე ვარ მოდის და სილამაზის ექსპერტი, ხო. ბოლო კითხვა რაც შეეხება პოლიტიკის თემას, თქვენს სტორში იყო ესეთი, რომ იყავით მისული პრეზენტაციაზე, პოლიტიკოს და რა რეაქცია ჰქონდათ, აი მაგალითად თქვენს აუდიტორიას. არა, ბევრი, იყო რაღაცა 1-2 ესეთი გამოხტომა, რა, აუ რატო ემხრობით? ხაცო მე ამ წუთში ну მეგობარია და ხა როგორ არ დაუჭირო ღიად მხარ რა მოხდა ხა მე ხო არ გამოსულარ და ხო არ აგიტაცია ხო მომიწოდებე უბრალოდ დავდე ფოტო ჩემს საყვარელ ადამიანებთან ერთად იქო მეტი არაფერი თორე მე მათ არც პოლიტიკოსი ცირა მე არ ვერევი ამ პოლიტიკურ იმაში უნდა მანაღლებდეს რა თქმა უნდა ყოველას უნდა გვანაღლებდეს ჩვენი ქვეყნის ბედი მაგრამ ეს იმას აღნიშნავს რომ მე ეს გამოვიდე და მე არ მაქვს უფლება რომ ჩემი აზრი დავაფიქსირო საჯაროდ კი შენთან სამზარეულოში რო იტყვია კი ბატონო მაგრამ ისე არა ინტერვიუსთვის რომ დავიწყე მზადება, ვკითხულობდი უამრავ სტატიას თქვენზე და ძალიან ბევრი შემხვდა და ის ყველა სხვადასხვა დროსაა დაწერილი. თუმცა ყველა მათგანს აქვს ერთი საერთო. წერია რომ დალი ჩიტალაძის ცხოვრებაში არაერთი ტრაგიკული ისტორია ყოფილა. როგორ თქვით, რასთან არის ეს დაკავშირებული? ნუ თუ ეს ეხმარება მკითხველს, რომ უფრო მარტივად გამოხატოს წუხარება სტატიის მირთან. ну а ведь ეხა მე ეს ძალიან პირადულია და ერთი ორჯერ გავაჟღერე ეს მაგრამ აღარ ვაპირებ ამაზე ლაპარაკს იმიტომ რომ
იცი რა, რამდენი ამაზე ლაპარაკობ, მე ჩემი ჭრილობები იხსნება და არ შემიძლია ერთხელ. რა რეაქცია გაქვთ თქვენ, ხედავთ რომ წერენ ამას? Ну, აი, და რა წერე ჩემი ნებართვით, თუ ესა არ ვიცი ხა სხვა, ცე ყველაფერს ვერ ვადები რა ბურს, იცი. ზოგჯერ ხოლმე რაღაცა ჩემ სტატუსს, რაღაცა რაღაცას გამოვაქვეყნებ ხოლმე, ეგრევე მიაქვს ინტერნეტ პორტალებს, მაგრამ ეს არ მინდა ხო, არ ვადევნებ ყველაფერს. რაღაცა რაც მაინტერესებს, რომელიღაცა პორტალი, იმას ვადევნებ. ესე სერჩავთ ხოლმე საკუთარ თავჩაკი წერიათ Google-ში მაგათად დალი ჩიტალაძე. ცირა უფრო თავიდან ახლა დრო არა მაქვს. მართლა გეუბნებ, იმიტომ რომ მე უფრო მაინტერესებს რაღაცა სიახლეები მივაწოდო ჩემს ფოლოვერებს, ვიდრე რაღაცებს სერჩევთ, ხო? Ну, ახლა კი რაღაცები დამისერჩია, რაღაცები დამაინტერესა, მაგრამ ну, ამბობთ რაღაც ისე შუათოთ აკეთე. თქვენ თქვით, რომ თქვენი ცხოვრება ძალიან შეიცვალა ამერიკაში ემიგრაციის შემდეგ. რას გულისხმობთ ამ ცვლილებებში? აა, საერთოდ ემიგრაცია არ არის ცუდი. იმ ხრივ, რომ შენ განიცდი რაღაცა ტრანსფორმაციას. იმიტომ რომ შენი მენტალიტეტი ერწყმის უცხო მენტალიტეტს, უცხო კულტურას, უცხო საზოგადოებას. და შენი თავის პოვნა ამ საზოგადოებაში საკმაოდ რთულია, მაგრამ ეს გაძლევს ძალიან ბევრ რაღაცა ახალს, რაღაც სხვანაირად გეხსნება გონება. გამოცდილება მეტი და შენი გონება უფრო სხვანაირი, კოსმოპოლიტანი ხდები, რაღაცა აი სულ ვიძახი, რომ აი სხვანაირად უკავშირდები სამყაროს და სხვანაირად აღიქვა სამყაროს და მეტმეტეს ახლა ნიუ-იორკი ძალიან დიდი გამოცდილება. იმიტომ რომ ახლა ნიუ-იორკში ცხოვრება და იქ რაღაცა შენი პატარა რაღაცა ღვაწლი შეტანა და რაღაცა შენი რაღაცა ადგილის მოძებნა აი ამ ვეშაპივით ქვეყანაში, სადაც ყოველ წუთს აქვს მნიშვნელობა და ფასი, აი ძალიან რთულია და დამიჯერე. და ესეთი გამოთქმაც აქვს ნიუ-იორკელებს, რომ თუ შენ ვერ შეძელი ნიუ-იორკში, ვერაფერი შენ ვერსად სოფლიოში ვერაფერს ვერ შეძლებ. თუმცა ნახეთ, თქვენ დაბრუნდით, მაინტერესებს რა მიზეზით დაბრუნდით? დავბრუნდი, იმიტომ რომ ნუ აი რა ვქნა, ქალი ვარ და ადამიანი ვარ, ზონდა შემიყვარდა და ჩემი მეორე მეუღლე. Ну, бизнеси საქართველოში ქონდა, ну, ჯერ თავიდან მივდიოდით, მოვდიოდით და მე ეს პოლიტიკური იმების გამო იძულებული გახდით, რომ ვეღარსად ვერ წასულიყავით და მოგვიწია ესე დარჩენა და ну ასე რომ მაგრამ ისე ახლიდან დაიწყა საქართველოში. იქ ხო რაღაცები მიმასკენ, იქ აღარ განვავითარე და დაიწყე მე ისე ნორიდან საქართველოში და რაღაცა ეს ჩემი ნიშაც მოვიძებნე აქაც. ასე რომ არასდროს არ არის გვიან იპოვოშენი თავი არ აქვს მნიშვნელობა ქვეყანას. თუ გინდა, ყველაფერს მიაღწევ. არასდროს არ გქონიათ რაც სინანულის გრძნობა რომ ჩამოხვედით? ძალიან მენატრება. არა, სინანულის გრძნობა სხვათაშორის თავიდან ძალიან ცუდად ვიყავი, ვერ ვეგმარ. შევეჩვიე, მოვძებნე, ჩემ თავი ვიპოვე კიდევ ახლი და იმიტომ რომ ემიგრაციამდე დალი იყო აბსოლუტურად სხვანაირი, ემიგრაციაში საერთოდ სხვანაირი, აქ ჩამოვედი კიდე სხვანაირი. ასე რომ რაღაცა ისეთი ეტაპები გაქვს ცხოვრებაში და რაღაცა და ყოველთვის და ყველა ეტაპი ძალიან საინტერესო. ასე რომ არ ნანობ, რატომაც არა. რა ვიცი, ხოლმე შეიძლება მომიდეს ისე უკან დაბრუნება. Ну, ამერიკის მოქალაქე ვარ და ერთხელ დამიფაროს, მაგრამ არ მინდა უკვე, იმიტომ მაინც ნახე რა არის ასეთი გემატება, შენ სამშობლო უფრო გიყვარს და უფრო გიზიდავს შენი აი, იცი რა არის, ხო, ჩემი მენტალიტეტი შეიცვალა იქ ცხოვრების დროს, მაგრამ მაინც ქართველი ვარ, მაინც თბილისელი ვარ. მაინც აქ დავიბადია, გავიზარდ და მაინც ფესვები გიყვებს. რამდენად დაგეხმარათ იქაური მენტალიტეტი აქ საკუთარი თავის დამკვიდრებაში? ო, გავუპირკთ უფრადული. იმიტომ რომ იქ ხელა გამოსილია. ო, რა სლაბარი იქ ხელა გამოსილება გაკი ხელა. რა არის ძალიან ეს არის. ხარამე, ამიტომ მინდა ხოლმე და მომწონს ოღონდ არ მინდა რომ თინეიჯერები წავიდნენ მარტო. ჯობია დაამთავრონ აქ
ერთი ბაკალავრი მაინც და აი მე რე გამოცდილების მისაღებად, იმიტომ რომ ახლა თინეიჯერებს აუცილებლად უნდა იყვნენ ოჯახში, ესეც ჩემი ესეთი გამოცდილებაა და კი ვახო ჩემი შვილი თინეიჯერი იყო, რომ წავიყვანე იქ, დაამთავრა სკოლაც, ბაკალავრიც, მაგისტრატურაც, ყველაფერი, მაგრამ მაინც ჯობდა რომ აქ იყო, ეს აქ უნდა და სულ მოიწევდა ისიც სულ, იმიტომ რომ უნდა და თავისი მეგობრები, თავისი ბავშვობა, თავისი ისეს და მე რომ წამოვედი, მიზეზი ჰქონდა დაამთავრა მაგისტრატურა და გამომხვა ისიც. ასე რომ ეს რომელი ეპიზოდი გახსენდებათ ამერიკაში ყველაზე რთულად? დასაწყისი. რა იყო ყველაზე რთული? თორემ ენა არ ვიცოდი კარგად, კომუნიკაციას ისე ვერ ვამყარებდი ხალხთან, როგორც მე მინდოდა. მაგრამ ეს ცოტა მსახიობურ ნიჭიც დამეხმარა, ეს თავი და თვითონ ესმოდა ინგლისური ისე. ვეღარაფერი ხალხს და აი ასეთ იმაშიც განვიცდი, სუდაძაბული ვიყავ, მე საღამოს ვერ მოვდიოდი დაღუპებისაგან, ტიროდი, ძართული იყო თავიდან, იცი? და შენი რასაც მიჩული ხარ აქ, რაღაცა შენი სოციუმი, შენი რაღაცა სტატუსი რო გახდა იქ, რო იწყებ ნოლიდან, რო დაანახო, რო შენც ახალა ვიღაცა, აი რაღაცას წარმოადგენდი შენს ქვეყანაში და გინდა რომ ეს დაამტკიცო, ძართულია. და მე ყველა ემიგრაცს უთანაგრძნობ, დარწმუნებული ვარ, რამდენი პროფესორები წასულან და ისეთი სამსახურებში მუშაობენ, რომ თავს მიიჩნევენ რაღაც არასულფასოვნად. მაგრამ არც ერთი შრომა, ყველა შრომა კარგია და ყველა შრომა დასაფასებელია. მთავარი არ უნდა იყოს ეს გულხარდაგრაფები, თორე არ არის სასირცულო არაფერი, მაგრამ მე იმათი ემოციები მესმის, რას ნიშნავს, რომ რაღაც აქ ისე გაქვს, სხვა სტატუსი გაქვს და იქ სხვა სტატუსით მიდიხარ, ხარ მოსამსახურე. Ну, ღმერთის წყალობით ეს ეტაპი არ ამა გავლილი და ну ეს ძალიან ის არის. მოსამსახურე ხარ, მაგრამ მუშაობ მაგათად ვერსაჩისთან. ხო სხვანაირი ის არის, ხა იქ საზოგადოებაში ხარ, იქ ხო ის სხვა რამე არ მიდიან, მოხუცებს უბლია, სახლებს ავაგებ, ძალიან რთულია და ძალიან დასაფასებელია ჩვენი ემიგრაცია და ძალიან, აი ყოველთვის გულშემატკივრობ და ფოთოშორის ის ძალიან ბევრი მყავს ესეთი ფოლოვერი ემიგრანტები და ისე მიყვარს ხოლმე და რაღაცას რომ მომწერენ ხოლმე, ან რაღაცას ეცებს რომ მეკითხებენ რომ იქ უნდათ გააკეთონ და იქ უნდათ რომ ისე მიხარია ხოლმე, იმიტომ რომ აი ძალიან გულშემატკივრობ მათ, აი ძალიან, იმიტომ რომ ვიცი რას ნიშნავს ემიგრაცია. თქვენ ახსენეთ რომ თავიდან ამერიკაში რაღაც ეს მსახიობთ მიღებული მონაწილეობა და რატომ არ გააგრძელეთ სამსახიობო კარიერა? აი მსახიობობა ჩემთვის იყო ამ სურვილის დაკმაყოფილება, რაც კამერასთან ურთიერთობა ნიშნავს. ძალიან მიყვარს კამერა. ახლა ზოგადად ის ჩემთვის რაღაცა ადამიანებით არის და იმასთან ურთიერთობა. ეს ცალკე მიყვარს. მიყვარს როცა პოზირებ კამერის წინ, მიყვარს როცა რაღაცას მეტყველებ კამერის წინ, იმიტომ რომ რაღაც ეს ჩემი ხასიათის ესეთი გამოხატვა. გამოხატვა, ჩემი თავის გამოხატვა არის ესეთი და და ხა მაშინთან კინოსტუდია ქართული ფილმი ძალიან მაღალ დონეზე იყო, ზენიტში იყო და ნუ ას მე ამაყებოდა კიდეც ქართულ ფილმებში მონაწილეობას და თან აქაც ტელე სერიალებში რაღაცა მოწვეული მსახიობებიც ვიყავი უკვე მეორე გოგონა გარეუბნიდან მქონდა ორ ეპიზოდში მონაწილეობა მიღებული. ხა ჩემთვის დაკარებში ძალიან პატარა ეპიზოდი მქონდა, იმას არც თვლი, უბრალოდ მე მგონა რომ რაღაცნაირად განვითარდებოდა ჩემი რაღაც პერსონაჟი, მაგრამ ნუ მერე რა მოხდა. როგორ შეაფასებთ მაგ სერიალს? იცი, ეს კარგია რო არის ეს სერიალი, აუცილებელი, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი დღევანდელი ყოფა. რომელიც ძალიან მომწონს კეთილდებდარიანის რაღაც სცენარი. უნიჭერესი ადამიანი. უნიჭერესი ადამიანია და შეუძლია ზუსტად გამოხატოს ჩვენი დღევანდელი ყოფა. აი ზუსტად გროტესკულათაც, შელამაზებულათაც, ხანახან მე პირდაპირ რეალურადაც და ნუ ძალიან საინტერესოა. როგორ შეაფასებთ ახალ სეზონს, თუ უყურებთ? ჰო, რაღაცა ჩიკა დამაკლდა. ძალიან ნაკლია ჩიკა. კი. ცოტა პოლიტიკა.
კისკენ ხომ არ წავიდე. აი ხო არ მინდა როი გახდეს ისა რა ქვია, არც ერთი სერიალი არ უნდა იყოს პოლიტიკური, ინტერესული. დავიხალოთ ისედაც ყველგან პოლიტიკა, ხალხი ნო. ქართველები პოლიტიკით ცხოვრობს და ნო. არ უნდა იყოს, უნდა იყოს ყოფა ადამიანების ურთიერთობა, რაც ჩვენ გვაკლია. რაც ამ სოციალურმა ქსელებმა დააშორა ადამიანებს, ეს გვაკლია და გვინდა ძალიან პირიქით, რაღაც ადამიანურ ურთიერთობებზე ლაპარაკი და ამაზე ხაზგასმა ურთიერთობა, დედა შორის, შვილს შორის, მეგობრებს შორის, ცოლმა შორის. აი ეს ყველაფერი, ეს იმდენად საინტერესო, რა არის დღეს ყველაზე კარგად, რა იკითხება ისტორია, ადამიანის ისტორია. ამიტომ არ არის საჭირო პოლიტიკაში გადასვლა, იმიტომ პოლიტიკოსები დამიჯერებს. დროებითი ფაქტორია. ეს არის პოლიტიკა, დღეს არის ხვალ არ არის. ისინი პოლიტიკოსები მიდიან, მოდიან და ისტორია ქართველოს ურჩება. ადამიანების ისტორია უფრო საინტერესოა ვიდრე პოლიტიკური. რა სკოლაშიც მე ხა საბჭოთა ბავშვობა მქონდა და ბოლო კლასებში იყო ის რა ქვია პოლიტიკური ისტორია. ნუ არც ერთ გაკვეთილზე არ ყოფილვარ დამიჯერებული. არც კონსერვატორიაში ჩავარი, მაშინ ჯერ კიდევ ის იყო, რა ქვია, საბჭოთა კავშირი იყო, არც ერთ სავალდებულო იყო. და მაინც ჩატყობა მომიხდა, აი მაქსაგნის რო. ჩატყობა გამომსულა. ბავშვებიდან პროტესტი გქონდათ გამოცხადებული პოლიტიკას, რაც შეეხება. კი. ნერვული სისტემა გექნებათ უფრო მაშინ გაძლიერებული, ვიდრე. რა თქმა უნდა. რაც არ მომწონს, იმას არ უსმენ, არ უყურებ. ასე რომ შევხვდები რაღაცა, იმიტომ რომ იმდენად თა ქართული პოლიტიკა იმდენად შურით, ღვარძლით, იმდენი ნეგატივით არის მოცული, რომ სად შემიძლია. არა. თქვენს ერთ-ერთ ინტერვიუში თქვით, რომ პირველი ქმარი თავისუფლების სურვილში გაცვალეთ. როგორ ფიქრობთ, რამდენად აქტუალურია ქალთა თავისუფლების საკითხი დღესდღეობით? დღესდღეობით ძალიან აქტუალურია და ძალიან მიხარია, რომ ეს ესეა. საერთოდ სულ სხვანაირად გიყურებ, რომ უკვე ქალბატონებს. ალბათ ხვდებით, საიდან გამიჩნდა ეს კითხვა, სულ ცოტა ხნის წინ გადაცემა ფარულ კონვერტში ნინოცამ აყაშვილმა მსახიობმა მოყვა თავისი საშინელი ისტორია, რაც შეეხება ქმარს. ამას ყველაგან ვიხილავდით და უკვე სულ სხვა კუთხეში გადაიზარდა. როგორ ფიქრობთ, რატომ ხდებიან ქალები საქართველოში დალატობის მსხვერპლნი და როგორ შეიძლება ვებრძოლოთ ამას? ეს რატომ არა, რატომ არა? ანუ ეს ხომ მასიურია ცივილიზაცია ჩვენთანაც ახლა შემოვა უკვე აღარ იქნება ისეთი რაღაც. ეს ცივილიზაცია ეს ყველამ გაიარა, ყველა ქვეყანამ, ეპოქამ და ჩვენ ცოტა ყოველთვის ყველაფერი გვიანგვიანოდეს საქართველოში და ეს ეპოქა მოიტანა უკვე ეს საერთოდ ადამიანის თავისუფლება და ადამიანის უფლებების დაცვა იმდენად უკვე მაღალ ხარისხში ავიდა 21 საუკუნეში, რომ ეს უკვე გარდაუვალი იყო და ვიცოდი ზუსტად, რომ ესე იქნებოდა. და დამიჯერეთ, ამერიკა დღემდე ცვის აი ამ ადამიანის უფლებების დაცვას, დღემდე ამერიკაშიც რომ დემოკრატიის მასშტაბში ხდება ესეთი ანომალიური შეფრთხოვები, ასე რომ ეს არ არის გასაკვირი, ეს ისეთ არის, ეს ჩვენი ცივილიზაციის განვითარება. მეტი არაფერი. ცივილიზაცია რას ნიშნავს? რომ მეტი განათლებული ადამიანი და მეტი როგორ გითხრა? ხო, მეტი განათლება საჭიროა. შემოაქვს ცივილიზაცია. იმიტომ რომ შენ პროგრესირდები, შენ განათლებას იღებ, ინფორმაციას იღებ, უკვე შენ სხვანაირი ხდები და არ ჩერდები და არ იყინები. ასე რომ ეს ზუსტად ამის პრობლემა, მეტი არ არის. როგორ თვით იყო ეს გარდატეხვის მომენტი ამ ქალების უფლებების ეს ისტორია ნუცასე? მოახდინა თუ არა რაღაც? კი, ცირა ძალიან საჭიროა ბევრი ასეთი მაგალითის დადება და როგორ დაძლია მერე თითოეულმა პიროვნებამ აი ეს ძალადობა. ეს ძალიან კარგი მაგალითია ისეთი ადამიანებისთვის, მაგრამ ეს ძალადობა და ეს არ იქნება. როცა ადამიანის ინტელექტი მაღალია, ნუ არ არსებობს რომ ის შე არ აქვს მშობა გინა ქალებს ძალადობენ მამაკაცებზე და მამაკაცებს ძალადობენ ქალებს. ძალადობა აღარ იქნება. ისადაც ეს პოლიტიკური ძალადობა გვაქვს საქართველოში, გინა თუ არა უნდა ანიტით იყო, ანუ ხოჟელებ არ წედი არ მომწონდეს, არა? არ შეიძლება ასე. აი პოლიტიკური ძალადობაც არის, ეს ადამიანების უფლებების ძალ, აი ეს ყველაფერი თავის ადგილას დადგება, როცა ადამიანების შეგნება, ცივილიზაცია მოხდება მათ გონებაში და
აღარ იქნება. რატომ უნდა დავჩაგრო ვინმე, რატომ უნდა იყოს ვინმე ჩემი მონა? აი არ მესმის ეხლა. ჩემთვის გაუგებარია თამამითხა. ნიუ-იორკში ვიცხოვრე 15 წელიწად. ეს იქ გახდა ჩემთვის ისეთი რაღაცები, რაც საქართველოში იყო ტაბუ დადებული, აბსოლუტურად ჩვეულებრივი მომენტი იყო. აი ამ ყველაფერმა მოიტანა ეს. როცა ნახეთ, არის ამდენი სოციალური ქსელი უკვე, ადამიანების ერთმანეთთან დაკავშირება უკვე ადვილია. მოგზაურობაც ადვილია. ხახ ნუ თვითმფრინავების და რაკეტების ეპოქაში ვცხოვრობთ და ხა, ნუ არ შეიძლება ხა, რა ძალადობაზე ვაპარაკოთ. არც რელიგიური ძალადობა შეიძლება, არაფერი არ შეიძლება ადამიანს აუძალო, უნდა თვითონ გადაწყვიტოს. მე ყოველთვის ამის მომხრე ვარ, ადამიანმა გადაწყვიტოს ახალგაზრდამ თვითონ რა უნდა, ჯერ უნდა გაერკოს თავის საკში, გადაწყვიტოს და განვითარდეს. განვითარებული ადამიანი არ იძალადებს ადამიანებს. ახლა იმას თუ ახლა ფსიქიური პრობლემები არ აქვს, ახლა უკვე სამედიცინო ისინი თუ არ აქვს, ახლა სხვა დანარჩენი. ეს კიდე პათოლოგიები, ეს არის ფსიქიური დარღვევა. ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ მიზეზოთ ადამიანს ჩაგრძელს, ეს უკვე ფსიქიკარი გამოსაკვლევი, თორე ხა დანარჩენი ხა ტრადიციები და ისინი ეს რაღაცა ცოტა უკან და წავიდეს, იმიტომ რომ ტრადიცია უნდა შევინარჩუნოთ, მე მიყვარს და ძმა კარგი და ცუდი ჩავაბაროთ წარსულს. ნახეთ, ამერიკაში ამ ყველაფერს ებრძვიან, იმით რომ არსებობს კენსელინგის კულტურა. და იგივე მოხდა ამ შემთხვევაში, რაც შეეხება ნინოსაც, მისი ყოფილი ქმარი, მგონი როგორც ვიცი თეატრის რაღაც სპექტაკლიდან ამოიღეს. როგორ მიესალმებით ამ კულტურას? ეს კარგია, ეს ერთ-ერთი ფორმა, რომ ადამიანი მოვიდეს აზზე, რომ ეს რაღაცა ისეთია, ეს ინტელექტუალური დასჯაა, ეს არ არის ციხე, ეს არ არის რაღაც ძიძულებითი რაღაცა, მაგრამ არის რაღაცა მომენტი, რომელიც უნდა ცოტა, როცა აშავებ, რასაც დააშავებ, ის ხეცი როგორ არის სამყაროში, რასაც გაუშვებ, კარს გაუშვებ, კარგი გიბრუნდება, ცუდს გაუშვებ, ცუდი გიბრუნდება და დაუბრუნდა ახლა იმას. ახლა მე არა ვარ მსაჯი და მე არ შემილი არავის განსჯა და არავის არ არის. ჩვენ უნდა როგორც მაყურებელი, აი როგორც მაყურებელიც ისეთი ვარ ძალიან. არ მიყვარს არავის განსჯა. აუ ეს რატო გააკეთეს? ეს მისი ცხოვრება, მან უნდა გადაწყვიტოს რისი კეთება უნდა. მე ჩემი ცხოვრება მაქვს, მე ვიცი როგორ უნდა გავაკეთო. როდესაც ინტერვიუსთვის ვემზადებოდი, ვათვალიერებდი თქვენს პოსტებს და ვკითხულობდი კომენტარებს. ასევე ვუყურე მასტერშეფს გადაცემს და წავიკითხე კომენტარები და ვიყავი ძალიან გაკვირვებული იმ ნეგატივით, რასაც წერდნენ თქვენზე და მიზეზი იყო ერთი. აი თქვენ ისე როგორ ფიქრობთ, რა შეიძლებოდა იყოს? თავიდან იყო ეს ნეგატივი, თორე მერე არა, მერე უკვე მოეწონათ ხალხს. რა ადამიანს როცა არ იცნობ, ეს იმიტომაც არ მიყვარს ეს და არ ვკითხულობ ხო ეს კომენტარებს. ადამიანები არ მიცნობენ და იქ შეიძლება რაღაცა ჩემმა რაღაც სხვანაირმა გამოხედავდა, იმან რაღაცა ეჭვი გაუდა ასე. აი იქ მოხდა ისო ჩემი გიორგი, უბრალოდ ეს იყო შოუს ნაწილი, ესე შემოაგდეს, არც გიომ როიცოდა და არც მე რო არიცოდა, ესე შემოაგდეს კამერის წინ როიტყვიან და რაღაცა ესე დადგეს შოუ და ამაზე აგორდა რომ მე მყავს მონა. არა, მაგრამ მე მივხვდი რომ ეს ესე არ არის ახლა. ნუ ახლა სასაცილო იყო რა მონა, რის მონა, აქეთ ვარ მონა ჩემი ოჯახის, ჩემი შვილის, ჩემი მეგობრების, აი აქეთ ახლა მონა კარგი გაგებით. და გიორგისიც რომ რამე დაჭირდეს, გიორგის პირველი მეგავენთები და მე მოუვლი და მერთვა რა არაფერი დააჭიროს. ასლაპარაკო ხო და ნუ სანამ როც არ გიცნობენ ხალხი ხა მასა არ გიცნობ რატომ უნდა შევეკამათო იმათ? რატომ უნდა აუხსნა? აი მე ესეთი არა ვარ. აი რა სისულელია, ხო? გარდა გიორგის რაც შეეხება წერენ იმას, რომ ხალხს ასე ვთქვათ, არ ვიცი, რატომ აღიზიანებთ მუდამ თქვენი პოზიტიური ადამიანის იმიჯი. ხო, ნუ ახლა ეგეთი ვარ და რა გავაკეთო? ანუ ამბობდნენ იმას, რომ როგორ შეიძლება ავ ადამიანი ანათებდეს ბედნიერების განო ყოველთვისო სულიცინოდეს და როგორ ფიქრობთ? ამის თამაში ახლა თქვენ დარწმუნებული ხართ ხა რამდენჯერ უნდა ითამაშო? ახლა ერთხელ ითამაშებ შენ როლს რაღაცა თეატრში მოიწევა, კინოში მოიწევა რაღაცა. სხვა შეიძლება ყოველ დღეობაში ყოველ ისე ესეთი ხა? ნახეთ, ეს შეიძლება როლი მოიგო, მაგალითად ერთხელ გამოგივიდა და არა, ყველა მისნობს, ყველა ჩემ ახლობელს კითხო, ზუსტად ამახასიათებენ ისე, რაც მე
ხედავენ ეკრანზე ზუსტად. Ну, იყო იქ რაღაც ისეთი ისინი, ჩემი მეგობრები როგორ מחასიათებენ, ის იმიტომ კი არ מחასიათებენ, რომ მე ესე მინდა. ისინი მეგობრები, იმიტომ მეგობრობენ ჩემთან, რომ მე ესეთი ვარ. იმიტომ ყავს ამდენი კარგი მეგობარი, იმიტომ რომ მე ესეთი. ხო, ეს როგორ არის ადამიანი მეგობრებით განისაზღვრება, ვინ ხარ შე? ჩემი მეგობარიო, კითხვი ვინ ხარ შე? ნამდვილად. ხო და ასე რომ მაგას ჩემთვის ყველა ნიჭიერი, ყველა პოზიტიური, ყველა კარგი ადამიანი. მყავს და ამითაც ძალიან მდიდარი ვარ და ბედნიერი. მე არ ვარ მდიდარი ფინანსურად, მე ვარ მდიდარი ჩემი მეგობრებით. მე ვარ მდიდარი იმით, რომ მე შემიძლია ყველაფერი ნეგატივშიც დავინახო პოზიტივ. აი ახლა იქ უნდა მეთქვა, რომ ახლაც თქო, როცა გეუბნებით ას ნეგატივზე გესაუბრებით, ახლაც გინდათ ყველაფერი პოზიტიური მხრივ გამოიყენოთ. კაცო, როგორ შეიძლება ისეთი ხანმოკლე ცხოვრება ხალხ, ნო, რა ნეგატივი, რა სლაფა. ეცი რა არის ალბასო საწავი კითხე და ამერიკელების და ევროპელების ურთიერთობაზე იყო, არა, ინგლისელების და ამერიკელების ურთიერთობაზე იყო, რომ ამერიკელებიო არიან ადამიანები, რომლებიც არ კმაყოფილდებიან ცოტათი და უნდათ მეტი და მეტი და უკეთესი ცხოვრება და ის და ინგლისელებსო რატო გაქვთ ეგეთი ისე რომ რაც გარგუნათ რაღაცა ნაჭერიო იქ ღმერთმაო ის და იმის იქით აღარიხურებთ და მე რო დავფიქსირდი ესეა იმიტომ რომ ადამიანი რო ჩემნაირი ადამიანი რომელიც ყველა ასაკში გასაც ჯერჯერობით პროგრესირება მიდის ციჩემ. რაღაცა პროგრესირება, რაღაც მოთხოვნადი ვარ, ხა ცოტა დაუჯერებელია. და მე ვიყავი აბსოლუტურად დათრგუნული, როდის იცი, აი ზუსტად ის პოლიტიკური ისა რა ქვია, ძალიან დამთრგუნა, რომ იყო ესეთი პერიოდი, ეს ცოტა ხო ახლეს ისტორიაში, რომ რატომღაც გამოცდილება და ამდენი განათლება გახდა სასაცილო და 40 წელს გადაცილებული ადამიანებს ათავისუფლებდა სამსახური და მხოლოდ 25 წელს და 30 წელს ბავშვებს ის არა ქვია ჩემს ბავშვებს 2000-იანების შემდეგ რა 2003 დიახ 2012 წლამდე დიახ და აი ეს ფაქტი ძალიან მაგზიანებდა იმიტომ რომ ვითომეტეს მე ახალი ჩამოსული ვიყავი ამერიკიდან და ამერიკაში ფასდებოდა გამოცდილება, განათლება, ეს შენი ეს მრავალ დიდი სტაჟი და სხვანაირად უყურებდნენ ესეთ ხალხს და აქ იყო აბსოლუტურად მიუღები, იმიტომ რომ მოვიდა ძალიან ახალგაზრდა მთავრობა და რა თქოს ჩათვალეს, რომ გამოცდილება აღარ არის საჭირო, იმათ მაიცენ და შენ არ იცი. თუმცა ნახეთ პროგრესისთვის მაინც ხო გჭირდება უფრო ფრეში, როგორ არის პოდიში. არა. ბალანსი უნდა იყოს, უნდა ყავდეს ისეთიც და ასეთიც. არ შეიძლება მხოლოდ ახალგაზრდა, იმიტომ რომ შენ თუ ვიღაცა გამოცდილ მაგ ესე არ არის. ბევრჯერ მიტყვია ხოლმე ჩემი ნათესავ, ნუ ძმიშვილების შვილი, ესე არ არის, ესე არ იქნება, იმიტომ რომ მე ვიცი, ეს უკვე გავიარე. და ზუსტად იგივე ხდება, თქვენ გონიათ რა მეხდება ცხოვრებაში, ისეთი განსაკუთრებული უბრალოდ ცნობიერება გვესდება და ცივილიზაცია ხდება, თორე ცხოვრებისეული რაღაც გაკვეთილები ერთი და იგივეა ყველა ეპოქაში დამიჩერდეთ. ანუ თქვენ გეშინოდათ იმ 2012 წლამდე, რომ შეიძლება და თქვენ ვერ გეპოვნათ თქვენ თავის საკუთარს. თუმცა გამოგივიდათ იმ პერიოდშიც უკვე ისე. ხო, ბძოლა, არ ვაჩერებდი ბძოლას და დღემდე არ გავჩერდები. არ სანამ ცოცხალი ვარ, არ გავჩერდები. კაცი თვისება ამბობთ. სანამ ცოცხალი ვარ, უნდა პროგრესირება გამოცადო. მოდის კვირეულის უკვე მეორე სეზონი ჩატარდა დიჯიტალ ფორმატში. როგორ მოგწონთ ეს? და წელს საერთოდ არც დიჯიტალი ფორმი, არც ეს შემოდგომა ზამთრის ეს კოლექციებს ჩვენება არ ყოფილა. საერთოდ არ ყოფილა და ისე როგორ შეაფასებთ ამ დიჯიტალიზაციას? არა, არა, არა. ეს სხვა რამეა, რომ სიხარ უყურებ, ემოცია, ტაში. რაღაცა უყურებ ახლოს ეს შენ თვალზე. იცი რა, ამაზე ნანახი და მე დავწინე ხოლმე, მე ამის გადიდება მიყვარს და ყველანაირ დეტალების დასერჩვა და ეს არ არის. აი, ჩემ წინ რო ვზივა და ჩაივლის მოდელი, ზუსტად ხედავ აი წამშიც, ან როგორი ხაზია გავული, როგორი არქიტექტურა, როგორი ხარისხის ქსოვილია, რანაირად არის ამას ამის შეგრძნება. მე შევდივარ კიდევ ხელს თუ რამე მომეწონება, მინდა რომ ხელი მოვკიდო და შევიგზნო ის ის ქსოვილია, რომელიც ესე ემოცია მომცა. ეს ყველაფერი ეს ემოცია, შეიძლება დიჯიტალურად ყველაფერი გამოსცე. როგორ შეაფასებდით დალი ქართულ დიზაინერებს დღესდღეობით? დავძო ყავს ძალიან კარგი დიზაინერები, ძალიან მოთხოვნადი, ძალიან საინტერესო, ძალიან ნიჭიერები და საერთოდ ქართველი მართავს დღეს სოფლიო მოდას. თქვენთვის მოვამზადე ერთი თამაში.
უნდა ავირჩიოთ ყველაზე საუკეთესო ქართული დიზაინერი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ვიცი თქვენი სიყვარული დათუნასული კაშუზე ის არ არის ამ სიაში. რატომ? იტო ძალიან მარტივი იქნებოდა და თქვენ ყველამ ვიცით, რომ დათუნა ძალიან გიყვართ, თუმცა ის იმას ანიშნავს, ვინც ამ სიაში ვენც ვერ მოხვდება და ვისაც არავიჩევ ცუდები არიან. პირიქით მე ძალიან მომწონს და მგონი ჩემი ფავორიტები ამოვარჩიე და სისტემა არის ასეთი. პირველი ფინალი, შემდეგ იქნება ნახევრად ფინალი და ფინალი. ანუ დუეტიდან უნდა მოვიჩეთ ერთი და გადავივარ ის შემდეგ ტურში. დავიწყოთ. ესე იგი, პირველი დუეტი, პირველი წვირთი, ნინა ზარქუა თუ ანუტი. რასაც ზღარე ხარ, რატო იმას მიშველდი? ასე რატო? ეს არის აი როგორ გითხრა. არა, ერთიც მომწონს და მეორეც. ანუ აი ორი აბსოლუტურად სხვადასხვანაირია. კი, მაგრამ ანუ აი ესე გამოვიდა. აი წარმოიდგეთ, რომ ახლა გირეკავთ ანავინტურ და გევნებათ, რომ აი აუცილებლად დავარჩიოთ დღეს ამ სიიდან საუკეთესო და საუკეთესო. მეც ორივე ძალიან მომწონს. ცე ახ ძალიან ცუდ უხერხ მდგომარეობაში მაგდებ ნინასთანაც და ანუკისთანაც. არა, მაგრამ ამ შემთხვევაში მოდი ავირჩევ ანუკის რატო? იმიტომ რომ ანუკის კონტენტი ძალიან ფართეა, ძალიან მრავალი. აქტუალური. არა, აქტუალურია ნინაც. ნინას ზუსტად ის ნიშა კარგად ათვისებული, რასაც ქვია ფეხსაცმელი. და აქსესუარები. და ანუკის აქ ფეხსაცმელი, აქსესუარი, ტანსაცმელი და ახლა ბავშვების ხაზი. სასწაული, რომელიც აი ვაფრენისე მომწონს, რომ როგორ მინდა, რომ შვილიშვილი მყავდეს მაგხელა, რომ აი ჩაბაცვა ყველაფერი ანუკის. ნიკოს. კარგი გადაწყვეტილება მომწონს. ამიტომ მე კონტენტის მრავალფეროვნებით და კიდე რაღაცებით. შემდეგი წვირთი, დალოდი. რომელიც ძალიან მიყვარს. მეც ძალიან მიყვარს. Ты что, მეგობრებს მიჭერ, ახლა როგორ შეიძლება? Ты матчент матчи. Да. Да. მაჩენმაც არ ჭირდება ჩემი მოწონება, იმიტომ რომ მაჩენმაჩმა ისე აი ახტნენ რომ იტყვიან სოფიო ბაზარზე და ისეთ წარმატებას მიაღწიეს, რომ უჩემოთაც კარგად იქნებიან. კიდევ ერთი ძალიან კარგი. და ძალიან ვაფასებ ამ გოგოების მაჩენმაჩის ასე რა ქვია, ესეთ შრომის მოყვარეობას და მონდომებას. მაჩენმაჩი სამოს ძალიან ბევრი ცნობილი ამერიკელი ვარ. კი, სამოს ფეხსაცმელები უფრო. ფეხსაცმელებზე არის ჩოლებრივი ისტერიკა. სხვაშეს როგორ მოხდას ეს რა ფენომენია, რომ ზუსტად ფეხსაცმელები უფრო პოპულარულია საზღვარგარეთ ქართველების, ვიდრე აი მაგალითად სხვა სამოსი? არა, არა, იცი რა არის ფეხსაცმელი, საერთოდ რა არის ყველაზე ნახე, მე ამას ყველაფერს საქართველოს მხრიდან უყურებ, არა საერთაშორისო. ნახე, ის მაჩენმაჩი უკვე საერთაშორისო ცნობადია, აი როგორც იცნობენ ლუი ვიტოს და შანას უკვე ესე იცნობენ, რატომ? ფეხსაცმელი არის ძალიან მოთხოვნადი, რომელიც შეიძლება ტანსაცმელი არ იყიდო ახალ, მე მაგალითად უფრო ფეხსაცმელს ყიდულობ, რომ შარშანდელი ლუკი გავხადო ახალი. აქტუალური. მაგრამ იმიტომ ფეხსაცმელი ცვლის ყველაფერს. ხასიათს, განწყობას და საერთოდ ლუკს. ზოგადად აქსესუარები. აქსესუარები. შემდეგი წვლილი, ლალო კარდიგანსი თუ ქებურია. ანუ ორი აბსოლუტურად სხვადაა, ხა სხვა ძალიან ცუდად აქვს დაწყობილი. უფრო საინტერესო გამხდარიყო სპეციალურად ესე შევთავსებლები შევათავსე. იცი რა, მოდი ქებურიას ვიტყვი, იმიტომ რომ ქებურია უფრო როგორ გითხრა. ეს ლავო ძალიან საინტერესოები არიან თავს. მოდი ლავოს. იცი რატო? ლავოს ზუსტად ის აქვს, რაც არავინ არ აკეთებს, ეს არის ნიტვეარი, ქსოვა. და ნაქსოვი, რასაც ქვია, ლაბადები, კარდიგანები, კაბები, რაღაცა და აი ძალიან კარგი ნიშა აქვს და სულ მინდა ხოლმე, რომ აი ეს ნიშა კიდე უფრო განავითაროთ, მაგათ მე, იმიტომ რომ ძალიან კარგი კონტენტი ნახეს ისეთი, რომელიც ბევრი არ აკეთებს, იმიტომ რომ მე მახსოვს
თავიდან ეს მოდის კვირეულებზე, როცა ვესაუბრებოდი უცხო ჟურნალისტებს და ბლოგერებს და ყველთვის საინტერესოა, რატომ არ არის არც ერთ კოლექციაში ნიტვე არ. ასეც ქვია, ჩვეულებრივი, აი ელემენტარული, ახლა რაც შეფასვია, ნუ სვიტერი, რაღაცა ესეთი ჟაკეტი, რაღაცა არაფერი არ იყო. მარტო მოდიოდა კაბა კოსტუმი, შარვალი, რაღაცა ბლუზა, და არანაირი ნიტვეა. ერთადერთი ლალომ გააკეთა ეს კარგი შეხამება და საერთოდ, იმიტომ ახლა ჩვენ მოდის ინდუსტრიას ძალიან დიდი განვითარება ჭირდება კიდევ. კარგ მასე ვართ მისული, კარგად ვითარდებით, მაგრამ ძალიან მე ჩვენ არ გვაქვს მანუფაქტურა, ესეც ქვია ქარხნები, რომელიც მოგზოს სვიტერს. და არ არის ეს ახლა ლალოს ხელით ნაკეთებიათ, აი ჩვეულებრივი სვიტერი, რატომ უნდა ვიყიდო? ჩინური, როცა შემიძლია იგივე ქაშმირი, ისე რომ აიღე, იყიდე, შეიძინე ეს აპარატი, მოგსვე და გაყიდე, ხო? და არა და რატომ უნდა გავამდიდროს სხვა ქვეყანა და სხვა ბრენდები? შენი ჩვენი მინდა. ყოველთვის ვარ მომხრე ქართული ბრენდების გამითარების. ბოლო წვილი, საარჩევნო ეტაპზე, თაკომე ქვაბიძე. თუ იმბორო. აი, ახლა მგონი უფრო რთული ეტაპი მოდის. ხო, ეხლა ძალიან სიძრეში მაყენებ. ხო, არ შეიძლება ეგ. იმიტომ რომ მოდი ესეთ რაღაცა შევთავო, უნდა დავარღვიო შენ ისე. მე ახლა ამოვირჩიე ზუსტად ის დიზაინერები. დათუნა უნდა იყოს აქ კიდე აუცილებლად, იმიტომ რომ დათუნა არის საღამოს, რასაც ქვია, აი რასაც ქვია საღამო. შეგესმის შენ რომ თითქმის ქალები მყავს ყველა. სად არის ავთანდილი, სად არის დათუნა? ქალები დარჩნენ. დათუნა. აი ეს ჩვეულებრივად ხო? პროვოკაცია. სპეციალურად პროვოკაცია. ნახე, ზუსტად აი ეს დიზაინერები აბსოლუტურად განსხვავებული კონტენტებით, განსხვავებული სტილით, განსხვავებული ყველაფრით. ამიტომ აქედან ერთს ვერ დაგესახა. აი არა, ჩემთვისაც რთულია, ჩემთვისაც, თუმცა აი უნდა ავირჩიოთ, აი არ არსებობს, ვერ ვიზა. არ არსებობს, იმიტომ რომ არ ვიქნები ნახე, დაგირეკოთ. არა, არა, არ ვიქნები სუბიექტური, არც ანავინტური არ იტყვის. შეიძლება ამათში, იცებაში როგორ უნდა გაქცე, მაშინ ხმების რაოდენობით უნდა გადაწყვეტ. მარტო მე ერთი ხმა არ შეიძლება. ეს უნდა იყოს მარტო ჩემი აზრი, არა სხვების აზრი. ეს უნდა იყოს. ნახე, დღეს რომ ბალენსიაგა არის ნომერ პირველი ბრენდი, რატო? საერთაშორისო აზრია. საერთაშორისო აზრია და არა ანავინტურის. კი, ანავინტურის აბოდებს დებნა გვასალიაზე, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ მარტო ანავინტური წვიტავს ამას. კი, ითვალისწინებენ, მაგრამ წვეტოს და მოდი, მაშინ ქართველ ხალხს და გააკეთე ინტერაქტივი. აი ამ 4-დან ვინ არის პირველი? და მეც მოვაწერ მერე ხელს. ისე თქვენ როგორ ფიქრობთ, მე ვისავე რჩევდი? არც. არც. აი, ძალიან გაგიჭირდება ამ. არა, მე ვიცი ვისავე რჩევდი. ის. და ჩემაკუნა ის გენოცვა. და ამისიდან დალოცავე რჩევდი. დალოცის მაკარო დაიწყო ამაზე მუშაობა, და აბსოლუტურად დედამის ჩემი მეგობარია და ნუ იყო რა. это раз дизайнерობა შემწადნა წახვიდა პოლიტიკაში მომესა და მე ვიძახე რას ლაპარაკობ რა პოლიტიკა ქალზე ნიჩი დაანები თავ ეს ჩხუბობდით ხო არ მაგარ ძამაგარ მაგარ ძამჯეროდა და ვიცოს და თვითონ ძალიან მომწონს და მიყვარს მაკამაც ძალიან კაი გოგოა ვიცი რომ თქვენ გინდათ რომ გქონდეთ თქვენი ფეშენ კაფე კაფე და სკოლა და აი რატომიდა ნახე ეს კაფეც და კაფე მინდა აუცილებლად რამე აუდიტორიის სივრცეც. ამასთან ერთად, იმიტომ რომ მე თუ არ ურთიერთობა არ გავაკეთე, ესეც ერთგვარი ურთიერთობა, ლაივ ურთიერთობა შენს ხალხთან, შენს საყვარელ ხალხთან, მით შენთან მოვა, ხო? ესეც ურთიერთობა. ყველაფერი მინდა რაც შეიძლება ადამიანების სიახლოვე მოხდეს. ყველანაირი იქნება კაფე, იქნება აუდიტორია, ეს ყველაფერი ძალიან მეტია. Ну, ამას თქო, ნახე, ფინანსები ჭირდება. Ну, იმეთი. Да дро. Дро, ну, იცი რა, ფინანსები თუ გამოიძებდა, დროსაც გამოიძებნ, იმიტომ რომ ხეს, ну, რას ვიზამთ ახლა, ძალიან არ მიყვარს ხოლმე ამაზე, მაგრამ ფინანსები ძალიან ბევრ ამას წყვეტს რაღაცებს. ხო და რა ვქნათ, ეს მასალური იმაში ეპოქაში ვცხოვრობთ, ისე რომ რაღაცის იდეის განხორციელება სჭირდება მასალია, ფული. რომელი კერძი იქნება საფირმო?
დალიშურა ხო? ზუსტად ამით მინდოდა რომ დაგვემთავრდა ჩვენი ინტერვიუ. მადლობა. ნახვამდის.